კეთი, მე ძალიან საინტერესო სტუმარი მელოდება გვერდითა სტუდიაში და დროა რომ მასთან გადავიდე. ძირფას სომაყურებლებო დღეს ესეთი საინტერესო. ხედავთ ეკრანზე კი, ეხლავე გადავალ. როგორც ხედავთ, ჩვენი სტუმარი არის ბატონი გიორგი მოსიძე, რასადროდის ინტელექტუალური კლუბის პრეზიდენტი. ჭადრაკის დიდი მოყვარული და ძალიან საინტერესო იქნება მასთან ვისაუბრებ და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ისევ მოვალ. მოგესალმებით ბატონო წამყვანო. თქვენ ძალიან გიყვართ ჭადრაკი. ძალიან გიყვარდა ბავშვობაში. ბავშვობაში. თამაშობდით, დადიოდით? მამა ჩემი თამაშობდა ხალხგაზრდობაში. რაღაც საბჭოთა სტუდენტურ ჩემპიონატშიც აქ მონაწილეობა მიღებული. ნუ ის კანდიდატების ოსტატობის კანდიდატის დონეზე. და მე ჩვენც ბიჭები ბიჭი და ორივეს გზრდიდა ესე რომ ჭადრაკი გათამაშოთ. წვრთნელთან წვრთნელი ყავდათ თუ არა? არა, ხო რომ არა, ტურნირებთან სადმივედი. არ აღმომაჩნდა ეს ნიჭი მოკლედ. რა ლაპარაკობთ, ალბათ თქვენ არ მოგეწონათ ისე. არა, მაგიტო არა რა. ანუ ეგ ყურადღება და ის აკლდებოდა რა, ხო, კონცენტრაცია. ჩემი ძმა ამ შემთხვევაში უფრო წარმატებული აღმოჩნდა. მე რაღაც შიდა ოჯახურ ტურნირებსაც ვატარებდით ხოლმე საღამობით. ანუ მამაჩემი, დედაჩემი, მე და ჩემი ძმა და ნუ იქ სტაბილურ მესამე ადგილზე გავდიოდი. დედას უგებდი ხოლმე რა. მამას და ძმას ვერ გადიოდნენ. დღემდე ვერ უგებ. ანუ ისინი სულ სხვა, რამდენიმე ნაბიჯი წინ არიან. აჰა. მაგრამ სამაგერთ არის თამაშები, რომლებშიც მე ვარ ბევრად წინ და ეს თანაბრდება. ზოგადად ჭადრაკი ისევე როგორც ყველა სხვა მაინც თამაშია საბოლოო ჯამში. მიუხედავად რომ ყველაზე დახვეწილი თამაშთა შორის სამაგიდო თამაშთა შორის ხო მაინც მას აქვს თავისი სპეციფიკა იმ თვალსაზრისით რომ თუ რაღაცნაირად ტვინი მოწყობილი არ აქვს რაიმე სერიოზულ წარმატებას ვერ მიაღწევ. შეიძლება რამდენიც არ უნდა გამეცადინონ და გამზადონ ამისთვის. უნდა აი რასაც ამბობენ, აი ის რაღაც ნიჭი უნდა გქონდეს, ხო? ხოლოდ გონებაც ცოტა რთული, ანუ ხშირად გასაუბრია ამ თემაზე, რომ ჭადრაკი ერთად ბევრ რაღაცას მოიცავს. ანუ შეიძლება კარგად თამაშობდე, კარგად აზროვნებდე, კარგად ფიქრობდე, მაგრამ იქ ბევრი სხვა ფაქტორია, კიდე ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიური ფაქტორიც დაფასთან. ეს კონცენტრაცია ახსენეთ და მობილიზება დაფასთან. ხშირად შეიძლება რაღაც ფიქრი გაგექცეს რაღაცაზე და უბრალოდ ელემენტარული რაღაცა. ეგ კიდე ცალკე თემაა რა, ფიზიკური ფორმა და ფიზიკური მომზადება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბოლომდე შეინარჩუნო, შეიძლება პარტიის ბოლომდედაც და შემდეგ ტურნირის ბოლომდედაც სტაბილურობა. თუ ხანგრძლივი ტურნირია რა, ძალიან ძიმეა ფიზიკურად. და მან მინდა მე აი რასადროდისთან პარალელი გავავლო. დაახლოებით ესეთივე თამაშია რასადროდის და რასადროდისაც ჭირდება იგივე კონდიციები, რაზეც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ. ანუ უხეშად რა ვთქვათ, ჭადრაკის სულები ვიცით ყველა, მაგრამ დიდოსტატი ყავს ერთეულები, ხო? რა თქმა უნდა. ესე არის რასადროდიშიც. ანუ ეხლა წიგნი შეიძლება ბევრს წაუკითხია, ბევრ ადამიანს აქვს განათლებული სტატუსი, ანუ ნაკითხი ადამიანიც ბევრია ჩვენს ირგვლივ, მაგრამ რასადროდიშიც ბროლის ბუ სულ რამდენი ჩამოსაცურებელი. აი სწორედ ეგ მინდოდა თქვენთვის მეკითხა, რომ აი ინტელექტი და ინტელექტუალური ადამიანი, ხო? აი თავის თავში თან მოიაზრებს და ანუ ერთმნიშვნელოვნად ეს არ არის განათლებულ ადამიანს არ ნიშნავს, ხო? განათლებულიც შეიძლება იყოს და ანუ ლოგიკური აზროვნება ძალიან მნიშვნელოვანია, უფრო მნიშვნელოვანი ალბათ, ხო? მე ასე ვიტყოდი, გარდა იმისა, რომ უნდა იყო ღრმა ინტელექტი რა არის? მოდი ჯერ ვთქვათ, ინტელექტი არის ადამიანის მიერ აზროვნების უნარი. ზოგს ეს უნარი აქვს მეტი, ზოგს ნაკლები. ამის მიხედვით ამბობენ, რომ ეს უფრო ინტელექტუალური, ანუ უფრო ღრმა ინტელექტი აქვს, ვიღაცას ეს ინტელექტი ნაკლები აქვს. მაგრამ თამაშს რაც შეეხება, ამას მე დავარქმევი რაღაც სათამაშო ინტელექტს, თამაშის ინტელექტს, იმიტომ რომ ბევრად სხვა კრიტერიუმებით ფასდება წარმატება თამაში. შეიძლება იყოს ძალიან ღრმად მოაზროვნე ფილოსოფოსი, არ ვიცი მე აინშტაინი ან მე რა მამარდაშვილი, მაგრამ არ იყო მოთამაშე ცხოვრებაში. ანუ აზარტულიც უნდა. აზარტული სხვა რამე, აზარტული კიდეა, მე ის უკვე რაღაცა ავატყოფილ რაღაცებს შეიძლება გადავიდეს და ლუდომანია დაემთხოს, მაგრამ ზოგადად არიან ადამიანები, ვისაც უყვარს თამაში და არა ხალხი თამაში არ იზიდავს. ანუ თამაშის გარეშეც
შეუძლიათ. თამაში ზოგადად ხო დიდ როლს თამაშობს ჩვენს ცხოვრებაში. რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, იმისათვის რომ იყო წარმატებული მოჭადრაკე, ან თუნდაც რასადროდის მოაზროვნე, გარდა იმისა, რომ უნდა კონდეს მაღალი ინტელექტი, ანუ აზროვნების ღრმა უნარი, უნდა იყო მიდრეკილი თამაშებისადმი და ამ ინტელექტის თამაშის დროს გამოყენების ნიჭიც უნდა მოქცეს ბუნება. აბსოლუტურად. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება წავიკითხოთ მილიონი წიგნი და რასადროდის ვერ ვითამაშოთ. და პირიქით ჩვენ ყავს კლუბში მოთამაშეები, რომლებიც არც კი იბრალებენ რაღაც დიდ ერუდიციას და ნაკითხობას, მაგრამ ვიღაცებს ასტრებენ ხოლმე რაღაცის გამოცნობას. იმიტომ რომ მათ აქვთ ეს თამაშის ჟარგონულ სიტყვას ვიყარ მუღამი. აი ეს არის რა ეს მუღამი ცოტა ისეთ სიტყვაა, ამის ქართული ეკვივალენტი ბოლომდე ლიტერატურული ეკვივალენტი. ჟინი ცოტა სხვა რამეა რა, ჟინი სურვილიც ყველაფერი ალბათ. აი, მოვთქვათ ესე რომ მუღამს ესეთი პირდაპირ ეკვივალენტი. მოდი, მუღამი, თამაშის მუღამი. მუღამი. ვიღაცამ ეს მუღამი დაიჭირა და იმას გამოუვიდა და ვიღაცა ცდილობს ვერ იჭერს და. აი თქვენ ახსენეთ მსგავსება. ინტელექტ კლუბის ანუ რასადროდის თამაში და ჭადრაკის თამაში შორის და აი მე ვხედავ რაღაც მსგავსებას, მაინტერესებს ახლა თქვენს თუ ამ კუთხით განათლებას განათლებული ადამიანი, ინტელექტუალური ადამიანი ვახსენეთ მოთამაშის დროს და ჭადრაკის თამაშის დროს, აი მოჭადრაკე, რომელმაც ძალიან კარგად იცის დებიუტები, რაღაც იქ ვიკიპედიურ განათლებას ვადარებ, აი ამ შემთხვევაში რა, რომელმაც ძალიან კარგად იცის სადებიუტო განათლება აქვს ძალიან კარგი, ვერ წაიჭერს და შეიძლება თვითონ დაიჭიროს ვინმე, აი ეს მოჭადრაკის ენაზე რო ვთქვა. ვიღაცა ძლიერია დებიუტში, ვიღაცა ენდშპილში. შეიძლება ენდშპილში და ძალიან ბევრი თეორია და ძალიან კარგად იცის, მაგრამ შუა თამაში იმდენად კარგად აზროვნებს და იმდენად კარგად თამაშობს, რომ შეიძლება პარტია ეგრე რო ვთქვათ, გადაათამაშოს ამ დროს და აი ამ შემთხვევაში რაღაცნაირად ვაიგივებ, აი ზუსტად ამ ვიკიპედიურ ცოდნასა და ინტელექტუალურ უნარს შორის, აი ზუსტად რაღაც ეს მსგავსება. მე ამ მსგავსებას ხედავ ამ შემთხვევაში. ბევრი მსგავსება და სწორედ ამიტომაა, რომ საერთაშორისო, ვთქვათ, ინტელექტუალურ მოძრაობაში ბევრი მოჭადრაკე, ძლიერი წარმატებით თამაშობს რასადროდის და ბევრი ესეც მინდოდა მეკითხა. რასადროდის მოთამაშეებიც ჭადრაკს საშუალოზე მოჭადრაკეები, ან პროფესიონალური მოჭადრაკეს არ დავარქმევდი, მაგრამ ნუ ისინი ვიც უკვე დღეს პროფესიონალურად თამაშობენ, რასაკვირველია, იმათ არ ცალიათ, ხო? ინტელექტ კლუბში სასიარულოდ, მაგრამ ყავს ისინი, ვინც თავის დროზე სერიოზულ პერსპექტიულ მოთამაშედ ითვლებოდა და მე რაღაც მიზეზთა გამო ვერ მიაღწია რაღაც იმ სიმაღლეებს და სამაგერად რასადროდისში საკმაოდ წარმატებული და ცნობილი მოთამაშე. თამარი ჩემი თაობის მოჭადრაკე იყო. ნუ თაგო გახოკიძე ცნობილია, თუ მოხვალ ბიზნეს ლიგაზე ნახავ იქაც. მოკლედ, ამიტომაა რომ რასადროდის კლუბის მოჭადრაკეთა, მოყვარულ მოჭადრაკეთა გუნდი, მოყვარული რაღაც ტურნირები ტარდება თემატური, იქ მუდმივად რაღაც ფავორიტების მე უნდა ვამეცად დინამიკას ვასწავლო ჭადრაკეთა შემდეგ. ეხლა მე ვფიქრობ ეგ და ჭადრაკი იგივეა რაც სხვა დანარჩენი პროფესიონალური სპორტები, ანუ თუ ბავშვობაში ბაზა არ ჩაიდო, შემდგომში რთულია. განსხვავებით სხვა შეიძლება რასადროდისისგან, რომელიც დაწყებაც შეიძლება ნებისმიერ ასაკში. ნუ რაც ასაკი გემატეო, უბრალოდ მე მეხსიერების და რეაქციის სისწრაფე იკლებს უბრალოდ და მაგ თვალს ის და უფრო რთული. სამაგერად გამოცდილება გაქვს უფრო მეტი და უფრო მეტი შანსი გაქვს რაღაცა გამოცდილების ხარჯზე. იქ დრო ძალიან ცოტა გაქვთ თქვენი. ერთი წუთი. მოჭადრაკეებისთვის ძალიან ცოტა, ხო, მოჭადრაკეებისთვის ძალიან ცოტა დრო არის, ერთი წუთი. ბულეტ გეიმებს ვეძახით. მოჭადრაკე მარტო თამაშობს და იქ 6-ნი არიან, ამიტომ ხო. ანუ 6 მოჭადრაკეს ერთი წუთი რომ იცე, იპოვიან და მიჯერეთ კარგი მოსავალს, ამიტომ ზოგადად არის ესეთი იდეა რომ ჩავატაროთ რაღაც ფესტივალი ჭადრაკის და რასადროდისის და იგივე გუნდები ჯერ ერთმანეთში ჭადრაკს შეჯიბრებიან 6-6-ზე და მე რასადროდისზე თამაშობენ ერთმანეთსა და ჩვენ სიამოვნებით დაგიდგებით გვერდით მაგ კუთხით ამის თაობაზე რასადროდისის და ჭადრაკის ფედერაციები დაილაპარაკებენ სიამოვნებით ცოტა ისეთი სექსისტური კითხვა უნდა დაგისვათ ხალი აი ხშირად არის ხოლმე ჭადრაკში რა, აი ხალი მოჭადრაკეებს ცოტა ისე უყურებენ ხოლმე მამაკაცი მოჭადრაკეები, თვლიან რომ უფრო ძლიერად თამაშობენ თვითონ. აი რასადროდის შემთხვევაში როგორ არის ამ დროს? ანუ
ნუ მე ვფიქრობ, რომ თამაშობს სხვათა შორის გენდერული თანასწორობა არ არის. თუ გულისხმობ ტელე გადაცემას, ტელეშოუს. ხო, ტელეშოუს გულისხმობ. ხო, კაცები ბევრად უმრავლესობაში არიან. თუ გულისხმობ სპორტულ მოძრაობას, აი ყოველ კვირა დღეს კავკასიის უნივერსიტეტში რომ ბევრი გუნდები დადის, იქ სულაც არ არის ასეთი დისპროპორცია. ძალიან კარგი. დაახლოებით საწყის ეტაპებზე პრაქტიკულად თანაბარი პროცენტი. ანუ მეორე ლიგაში თქვა, სადაც მოდიან აი სულ ნეოფიტები, ანუ პირველად მომსვლელები მოდიან, იქ 50-50%-ია. აჰა. თანაფარდობა. რაღაცა მომენტში იყო პერიოდი, რომ გოგოები ჭარბობდნენ, იმიტომ რომ გოგო კაპიტანებმა მოიმატეს, რომელიც თვითონ გუნდებს ანუ გოგოები თავად უფრო მეტად ინიციატორები არიან და გუნდებს თვითონ აკეთებენ და შესაბამისად მეტი გოგოები ყავთ იმ გუნდებში, რომ თავისთავად მეგობ დაკალები. მერე რო ხდება სვლა ზედა ლიგებისკენ, ანუ იქ ხო ერთი წელი თამაშობ, თუ მოიგე გადადიხარ ზედა ლიგაში. აი როგორც ფეხბურთში და სხვა სპორტებში ესე არის. მთელი იერარქია ლიგების და ზემოთკენ რომ მიდიხარ, ნელ-ნელა პროცენტი ქალების იკლებს და მამაკაცების იმატებს. მან სხვა ფაქტორებიც არის. კი, მათ შორის ერთ-ერთ ფაქტორად დავასახელებდი იმას, რომ ამ კლუბში იმდენი ოჯახი იქნება. ხო, თვითონ კლუბში არ ვიცი, სადღაც უკვე 100-მდე ოჯახია შექმნილი და კი, მთელი უკვე თაობა მოდის უკვე კლუბის ბავშვების, რომლებიც მშობლებმაც ერთმანეთი ინტელექტ კლუბში გაიცნეს. ხო და ისეთნაირად ხდება, რომ მე გოგოები როგორც წესი მე იმ კლუბის შემდეგ თაობას ისინი ზრდიან და მამაკაცი აღწელებს ხოლმე მუდმივ სიარულს და ხო, აი ეგ მინდა და მე თქვა ოჯახის ფაქტორი. ხო, ეს ოჯახის ფაქტორია. თუმცა საზოგადოდ აი რთულია. მე ვფიქრობ ეს უფრო გამოწვეულია იმით, რომ აქ ინტელექტი არაფერ შუა შეინტერესებს, ინტელექტის სიღრმე ქალს და კაცს თანაბარი აქვს. შეიძლება უფრო რაღაც ფუნდამენტალურ განათლებას უფრო მეტ წიგნს კითხულობენ შეიძლება ბიჭები. არ ვიცი, მე ჩემთვის რთულია ამ კითხვაზე გადაწყვეტა. ჭადრაკის შემთხვევაში ქალებს აქვს ძალიან კარგად ისედაც ხო ეს არის ინტუიცია. ინტუიტური აზროვნება აქვს ჭადრაკის დროსაც ძალიან კარგად განვითარებული. რა და რაღაც მომენტში შეიძლება მამაკაცები უფრო შორს ითვლიდნენ, უფრო მეტს ითვლიდნენ, მაგრამ უფრო სწორი გადაწყვეტილება უცებ ერთი შეხედვით სწრაფად ქალმა უფრო მიიღოს. რა და ამ შემთხვევაში აიმიტომ გკითხეთ, რომ დრო რადგან შეზღუდულია ძალიან და ერთი წუთი არის, რასაც როდის თამაშის დროს, აი ეს სწრაფი გადაწყვეტილების მიღების უნარი და ეს ინტუიცია მგონია, რომ უფრო აი მნიშვნელოვანი იქნება რა ამ შემთხვევაში რა და სწორედ ამიტომაა, რომ თქვა რა ტელეგადაცემაში რასაც როდისში ხო დრაფტის საფუძველზე რჩევენ გუნდებს, ანუ კაპიტანს აქ აი რომ ამერიკული დრაფტივითაა, ანუ თვითონ რო ირჩევს პირველ რაუნდში მოთავს მეორე და იქ არის ჩადებული ვალდებულება, რომ მინიმუმ ერთი ქალი უნდა ყავდეს გუნდში, ანუ ამ დრაფტზე მინიმუმ ერთი ქალი უნდა ერჩეს. რაღაც კვოტირების კვოტირების არ მინიმუმ, თორე შეზღუდული კი არა, ანუ შეუძლია 5-ე გოგო აირჩიოს. აჰა, გასაგებია. როგორც წესი არ ირჩევენ. აი თუ რატომ არ ირჩევენ, ხა მან ძალიან ბევრი ფაქტორი მუშაობს ალბათ და მე არ ვარ დარწმუნებული, რომ თუ ქალი კაპიტანი იქნა რომ ის აირჩევს ბევრ გოგოს. იმიტომ რომ თვითონაც კაპიტანი ხო თვლის შედეგზე ორიენტირებულია მოგებაზე და შედეგის დადებაზე და არა რაღაც თანასწორობის იდეის გატარებაზე. ყველას უნდა წინ მაღალ ლიგაში მოგება უნდა და ნუ რახან ირჩევს მამაკაცს, ესე იგი ისიც თვლის, რომ მამაკაცებთან მეტი მამაკაცით უფრო მეტ შედეგს დადებს, ვიდრე მეტი ქალით. ამას აქვს თავისი რაღაც ობიექტური მიზეზებიც და ნუ ალბათ სუბიექტურიც და დროთა განმავლობაში ალბათ ესეც ნელ-ნელა გათანაბრდება თუ არა. თუმცა ხო ხედავთ ახლა ჭადრაკშიც მაინც მიუხედავად იმისა, რომ მეტი ემანციპაცია სადავდე უნდა წავიდეს ჭადრაკში, მაგრამ ოლიმპიადებზეც იმას ქვია საერთო ჩათვლა და ამას ქვია ქალების, ხო, ოლიმპიადა. და რასაკვირველი ქალებს რამდენიც უნდა დაჯდნენ და აქეთაც ითამაშონ და არავინ არა უგრძელავს, მაგრამ ნუ იმ ქალების რაოდენობა, რომლებიც შეგებიან საერთო ჩათვლაში, ასე ვთქვათ, მამაკაცების უმრავლესობა. ერთი იყო იუდით პოლგარი, ესეთი ძალიან ძლიერი და ხო. არა, რატო ხე ქეთევან არ ხამიაც. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე შოტლანდიის ნაკრებში, იმიტომ რომ შოტლანდიელ მამაკაცებს უგებს ყველას. მაგრამ ნუ მაინც ეს ჯერჯერობით ეს გაყოფა არსებობს. მე ვფიქრობ, აქ ფიზიკურ გამძლეობასაც და ფსიქოლოგიურ მდგრადობასაც და ემოციურ მდგრადობასაც დიდი მნიშვნელობა აქვს და ნახა ბოლო-ბოლო არის ჩვენ შორის ფიზიკური და ფიზიოლოგიური განსხვავებები, რომლებიც ყოველთვის იქნება, მე ასე ვფიქრობ და ამიტომ სხვადასხვანაირად ფიქრობ, სხვადასხვანაირად ჰორმონული ფონია და ზოგადად
არის განსხვავება და ჩემს ჩვენი მეუბნებოდა ხოლმე, კი არანაირად. ჩემს ჩვენი მეუბნებოდა ხოლმე ბავშვობაში ხშირად მithkoms, რომ აი რა განსხვავება, რატო არის თქო, რომ მამაკაცი ითვლება რომ უკეთ თამაშობს ჭადრაკს ვიდრე ქალი და იმიტომ რომ დაფასთან როცა ცხეთ ხართ და ფიქრობთ რა, კაცი ითვლის რაღაც ვარიანტი E4-E5 მხედარებს ემხედარს, ნუ რაღაც. და ქალი E4-E5 აი ბავშვი მყავს გამოსაყვანი ბაღი და იქ რაღაცა და ეგ შეიძლება იყოს რაღაცა ფაქტორები, რაღაცები რომლებიც იფიქროს კაცო შვილზე და ყველაფერზე. ცოლზე იფიქროს, არ ვიცი, სხვა მანდილოსანზე. უბრალოდ ეგ არ მგონია მე მთავარი არგუმენტი. რომ ქალი უფრო რაღაც სხვა რამეზე იფიქროს რა, იმიტომ რომ მაშინ მაგ ლოგიკით გამოდის რომ ის ქალები იგებენ ჭადრაკში, რომლებსაც შეუძლიათ ამისგან დისტანცირება. აი ამ ყველაფერზე, ან ეს არა აქვთ ცხოვრებაში რა, აი ქალები რომელიც უარი თქოს პირად ცხოვრებაზე რაღაცას და მაშინ ისინი მოიგებენ. ესე ხო არა, ჩვენ ხო ვიცით რომ ვინც არის სათავეში ხო, მეც პირადად ვიცნობ მანდილოსანი მოჭადრაკეის პირველ ათეულის უმრავლესობას და კი რა თქმა უნდა, თუნდაც ჩვენი პირველი დაფა ნანაძაგნიცეც მე ვამბობ არა მარტო ქართველებზე, არამედ საერთაშორისოებზე და საკმაოდ ის პირიქით იქ კოსტენიუკის და ისიც რაღაც პრეტენზია აქვს სილამაზის დედოფლობაზე და ასე რამებზე, ამიტომ მქონდა კიდეც სიუჟეტი ალექსანდროზე ამასთან დაკავშირებით. მეუბნები მე ჩვენი ჭადრაკის სილამაზის დედოფლს. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ხო და. გაქვთ ხოლმე ხშირად კითხვები ჭადრაკზე. სხვა შორის ახლა ვუყურებდი წინა გადაცემაში იყო ისე ძალიან საინტერესო და პაიკიროიდ. ძალიან რთული გამოსაცნობი იყო. ნუ ახლა ჩემთვის კი ძალიან რთული იყო. მან ხომ თავარი რა იყო რომ უნდა მიხვდე ილია ჭოჭოძე და ვანო მაჩაბელი რო საღამოს რო დაჯდებიან სათარგმნელად ერთმანეთში რა უნდა გააკეთონ კიდე რა, იმიტომ რომ ეხა სადღეგრძელს ეგენი არ იტყოდნენ და რაღაც იქ რო ივახშმებდნენ მე გადავიდოდნენ კაბინეტის სამშობლოში. ძალიან კარგად ჩდებოდა მეფე და პაიკი. ცნობილი ფაქტია ძალიან რომ ილია და ვანო საღამოობით თამაშობდნენ ჭადრაკს და დაჯდებოდნენ და აკაკი უგებდა ორივეს. ხო. ანუ აკაკი ზოგადად აკაკი ყველაფერ თამაშებს უგებდა, აკაკი მოთამაშე. რადგან განსხვავებით მათ შორის გემბლერული გაგებითაც იყო მოთამაშე და იმიტომ ქონდა ამდენი ვალები და ნასესხები თანხები, მაგრამ ნუ ეს უკვე ჩვენი საუბრის თემაა. და ძალიან საინტერესო და კარგი კითხვა იყო ისეთი რა. ხო, ნუ სხვა შორის ხო ჩვენი ყოჩახ კაპიტანს რო როგორ დაიჭირა. ანუ საიდან არა, ეხა ეგ რაფავაცა ეს ცალკე ფენომენია და შეუძლია ურთულესი რაღაც გამოაძვრინოს ესეთი რაღაცები, მაგრამ ზოგადად ჩვენ მივესალმებით შეკითხვებს ჭადრაკის შესახებ. გაქვთ ხოლმე ხშირად? კი, მოდის. ნუ შეიძლება სერიაში 1-2 გაიჟღერებს ხოლმე როგორც წესი. მაგრამ როგორც წესი ჩვენმა მოაზროვნე იციან ეს თემა, ანუ რო დადიოდნენ ბავშვობაში, ახლა შეიძლება არ თამაშობენ, მაგრამ დადიოდნენ წრეებზე აქ ნავალი, წაკითხული აქ ლიტერატურა. ამიტომ ძალიან რთულია მოუტანო ისეთი რამე ჭადრაკიდან, რაც ამათმა არიციან და ეს თიც არ დაახაგდებენ და ადამდელი პასუხი რო ჩვენ ხო არ გვინდა სულ ადამდელი პასუხები. ხო, რა თქმა უნდა, საინტერესო რომ იყოს საუბარი. ამიტომ რომ ვერიდებით, თუ რაიმე ახალი არ გამოჩნდა იქ, ისე თორე ხა სუპერტორტის და იმის პირველი სოფლიო ჩემპიონობის და იმის მატჩები გადაღეჭილია უკვე. გაითვალისწინეთ, რომ ტელეგადაცემის გარდა ხო კიდე სპორტული კლუბია, ანუ სადაც ყოველ კვირას თამაშია. და იქაც ჩვეულებრივად შეიძლება. იქ მოდის ბევრი კითხვები ჭადრაკზე და იქ აქედან გამომდინარე მუდმივად საქმის კურსში არიან ჩვენი მოაზროვნეები. აი ხა კვირას იყო საქართველოს ჩემპიონატი, რასაც როდიში სპორტული, არა სატელევიზიო, ანუ სადაც 88 გუნდი თამაშობდა ერთდროულად და იქ მოვიდა შეკითხვა საუკუნის მატჩზე 1998 წელს მაისში რო გაიმართა და კასპაროვმა რო დიბლუსთან წააგო, ანუ ეგ იყო და ვერმა გამოიცნო. ნახევარმოგებმა გამოიცნო კასპაროვი. ანუ ნუ იქ ჩახვეული იყო რაღაც რასად როდისულად, მაგრამ ვინც თვალყურს ადევნებს ამ მიმართულებას ზოგადად მოჭადრაკე მანქანის წინააღმდეგ, იმათმა გამოიცნეს მაგალითად. ამიტომ საქმის მოკლედ რასად როდისული საზოგადოება საქმის კურსია და თვალს ადევნებს ჭადრაკს. საერთაშორისო და ეროვნულ ჭადრაკს. ძალიან კარგი, ძალიან მომეწონა იდეა ერთად თამაშის, ანუ მოჭადრაკეების და რასად როდის რატომ აი თუ არსებობს ხო არის ჩეს ბოქსი, ეგეთი შეჯიბრება, ანუ მოჭადრაკეები კი არა, კრივის მოკრივეები, ანუ ჯერ თამაშობენ ერთმანეთში ჭადრაკს. უი, არ ვიცი, პირველად. კი, არის ჩეს ბოქსი, არის ტურნირები ტარდება. ანუ ჭადრაკს ეთამაშებენ ერთმანეთს და მერე რინგზე ჩხუბობენ, პირიქით ჯერ რინგზე ჩხუბობენ და მერე და ისე ითვლება, იქ ქულები ითვლება, ხო.
გუნდები და იყოს მაშინ რასადროდის ჩეს რასადროდისი რა ანუ 6-6-ზე ვითამაშოთ ჭადრაკი ბლიც პარტია და მე ვითამაშოთ რასადროდისი ორ გუნდს შორის და იქ დაითვალოს რა რაღაცნაირად ხო აქ სისტემას მოვიგვარებ. განსახილველია ეგ თემა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგის სტუმრობისთვის. ძალიან მიხარია დღეს რომ ჩვენთან ერთად იყავით. წარმატებები, მაყურებელს დროებით დავემშვიდობებით, შესვენების შემდეგ დაგიბრუნდებით. მადლობა.